მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ გადაცემას შავარამიშვილის დილა. ხვიჩა ჯორდანია არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. ხვიჩა ჯორდანია ყოფილი წევრი, ყოფილი შტაბისა ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდში. ხვიჩა, შენ ძალიან საინტერესო ისტორიების მოყოლა შეგიძლია. დავიწყოთ იმით, რომ შენ იხდიდი თუ არა საჯელს არჩევნებამდე, არჩევნებისთვის გამოგიშვეს თუ არა. არჩევნების პერიოდის განთავისუფლდე, საჯელი მიჯლი მქონდა ერთ წელიწადი პატიმრობა. ასამდეჩიტმეტი ქურდობის მოხლით. დიახ. გამთავისუფდი 5 ივლისს. 5 ივლისს. 22 დღით ადრე გამთავისუფლეს, ვიდრე ფრიად მოიხდიდი საჯელს. უდოთი ხო ასე? დიახ, უდოთი. ადამიანი. და ეს გამთავისუფლება იყო თუ არა იმისთვის, რომ რაღაცნაირად მიიღე მონაწილეობა არჩევნებში, არჩევნების გაყალბებაში. რა თქმა უნდა, მაგისტრის იყო, ესე იგი, ჩემო ჯახში მივიდნენ და დედაჩემს უცხრეს, რომ გამომიყვანდნენ 22 დღით ადრე. და გასაგები იყო, რომ ისევ როგორც წინა არჩევნებში, ეგრევე უნდა მეთანხმებოდა მე მუშავა მაგათთან ერთად. კარგი, როგორ ყალბდება არჩევნები? ტექნოლოგია როგორია? შენ რა გევალებოდა? არჩევნები და ყალბების ტექნოლოგია ძალიან ბევრი არსებობს ახლა. თუ ავიღებთ მოყოლებული 2000-ი და უფრო ადრიდან იყო ესეთი აპრობირებული ძალიან მარტივი ხალხი, ეს იყო პირადობის მოწოდების გაყალბება. არის სამხური კარუსელები, ეგ არის მაგპიროვნები, რომლებიც მოსყიდულია, მაგრამ ბოლომდე მაინც არენდობიან. როცა შედიხარ, შეგაქ შემოხაზული და გამოგაქვს ცარიელი. ეგ არის, როდესაც ადამიანს მოისყიდიან, მაგრამ მაინც არაა ბოლომდე, სანდო შეგინდ ვერ გააკონტროლებ მაგერას. ამიტომ მანდ ცარიელი გამოიტანოს. გამოიტანოს და შეიტანოს შემოხაზული, უნდა ჩააგდეს, რომელსაც შეერი. ყალბი პირადობის მოწმობების ბეჭდა სათდებოდა. ყალბი პირადობის მოწმობების ბეჭდა, როდესაც მე თვითონ უშუალო თამაში ხელმძღვანელობას წევდი და ორგანიზებაში ჩართული ვიყავი 2008 წელს. ამ დროს ამას ვამზადებდი ჩემთან სახში, საღამოობით და ეგრევე ქონდა შტაბი, რომელიც კოორდინაციას უწევდა ამ პირადობის მოწმობებით გაყალბებას ზუგდიდში ყოფილი სოფტექნიკის შენობაში. შენთან სახში როგორ აყალბებდი პირადობას? ეს ხომ დოკუმენტია, როგორ შეიძლება ამის გაყალბება? კანონით არ შეიძლება, მაგრამ კანონით რო არ შეიძლება ყველანაირი აპარატურით უზრუნველყოფა გამიკეთეს და სახელმწიფო და მოწყობა. ვინ გაგიკეთა? ვინ არის ადამიანი, ვისაც მოგქონდა აპარატურა? აპარატურა უშუალოდ მე გარკვეული რაღაცების შესანახად თანხები მომწეს, გარკვეული რაღაცა. ვინ? ჩვენ გაინტერესებს ვინ? შტაბს უშუალოდ კოორდინირებას უწევდა ბატონი ლაშა დამენია. ლაშა დამენია შენ გაძლევდა თანხებსაც და აპარატურასაც იმისთვის, რომ გაგეყალბებინა პირადობის მოწმობები. და ამ თანხებს შავად გაძლევდა თუ ხელსაწერდი სადმე? ანუ რა დოკუმენტები? არა, ხელმოწერები ოფიციალურად არც არ ხდება. ანუ რა თანხაზეა საუბარი? დაუშვათ, რა ჯდება პირადობის მოწმობების გაყალბება? დაუშვათ, უბრალოდ მე მაინტერესებს. Ну, албат საშუალოდ მაშინ ძალიან დიდი თანხაც არ იყო, ეგ იყო ალბათ 6-7000 დოლარი. იყო აპარატურა, სპრინტერი ალბათ, ხო? დიახ, ძირითადში პრინტერი იყო. ლამინირების აპარატი, შემდეგ თვითონ ლამინირების ფურცლები, ორი ცალი ბეჭედი გამზადებული მომიტანეს. ბეჭედი იმისი, ხო? რომელიც უნდა დაერწყოს პირადობის მოწმობას. კი ბატონო. და გვარები ვისი უნდა გაგეყალბებინა ეს საიდან? გვარები, სიები, მოგვაწოდა გალის გამგეობა, მე გიყო ეს პიროვნებები, ან ტოლბილები, რომლებიც ზუგდიდის ტერიტორიაზე ბოლო წლების განმავლობაში საერთოდ გალის გამგეობა მიწოდა რისთვის გაძლებდნენ? გალის გამგეობა უშუალოდ ჩვენთან ერთად მონაწილეობდა ამაში. გაყალბებაში? დიახ. ვინ იყო გამგებელი? სახელდა გვარი ზუსტად არ მახსოვს. სახელზე ამოიცნო? სახელზე ამოიცნო. კარგი. გასაგებია, ეს 2008-ში ხდებოდა, ხო? შემდეგ დაიხვეწა მეთოდები, ანუ ეხლაც იგივე გააკეთეს? Ну, фактически так иგივე გაკეთდა. ხო, უშუალოდ მე ჩართული არ ვიყავი, მაგრამ ვინაიდან მე ყველასთან თითქმის შეხება მქონდა პირადი ურთიერთობებით, მაგ ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ყველასთან ერთად, პირადი საუბრებიდან ვიცი, რომ წელსაც იგივე გაკეთდა. Ანუ დაიბეჭდა ყალბი პირადობის მოძრაობა. დაიბეჭდა ყალბი პირადობის მოძრაობა. ზუგდიდისთვის. ზუგდიდისთვის. კი ბატონო, შენ თვითონ არ გინახავს ეს მოწმობა? წელს მე თვითონ არ მიიღია მონაწილეობა ამაში. თუმცა იცოდი, რომ რასაც ორი ვიცოდი, რომ კეთდებოდა, მაგრამ ვინაიდან რომ პრობაციონერი. Ну, რამდენია დაახლოებით რამდენი ხმა შეიძლება გაყალბდეს ამდე ასე? 2008-ში ჩვენ გავაყალბეთ სადღაც 6-დან 8000 შეკლეთ. 6-8000 მარტო ზუგდიდის? მარტო ზუგდიდში. რამდენი აუნჩეველია ზუგდიდში? ზუგდიდში მონაწილეობა მიიღო წელს 70000-ამდე. 10% რა. წელს და შაშე 2008-ში ნაკლები იყო. კი, დაახლოებით 10%-ამდე ხმა გაყალბა პირდაპირ. ხუთიანი შემოხაზვის პირდაპირ. შენ რა საკეთებდი წელს? წელს მე სამხარეო შტაბში მევალებოდა უშუალოდ საინფორმაციო ტექნოლოგიებზე, ანუ ინფორმაციის მოგროვება, დამუშავება და შემდეგ კომპიუტერს კარგად ფლობ, ხო? საკმაოდ.
და რა ინფორმაციაზეა ლაპარაკი და რის გამოსავალი? ყველანაირი, ესე იგი, ჩვენთან მთლიანად ურთიერთობა ქალაქის შტაბებთან მიდიოდა ელექტრონული ფოსტის მეშვეობით და იმეილებს აგზავნიდით. იმეილებს აგზავნიდით, ღებულობდით, იყო სხვადასხვანაირი ინფორმაციები, მანდ იყო ბუღალტრული ინფორმაციები, ან ხარჯების შესახებ იყო პრობლემები. საარჩევნო კამპანიის ხარჯის, ხარჯები. კი, მთლიანად სამი. აი მიყვეთ, აბა ნელ-ნელა, საარჩევნო კამპანიის ხარჯები. შავად მიმდინარეობდა თუ არა დაფინანსება? უმეტესწილად შავად მიმდინარეობდა. ვინ იყო მოლარე, კასირი ასე ვთქვათ? ვინ გასცემდა ამ ფულს? ამ ფულს უმეტესად გასცემდა ბატონი ზადაგოროზიანო, იკრიბებოდნენ რაიონებიდან ხანგამგებლები, ხანშტაბის წევრები. და ზადაგოროზია გასცემდა, საიდან ამტკიცებ იმას, რომ გოროზია ამ შავ ფულს ესე გასცემდა? ამტკიცებით შეიძლება რომ დოკუმენტური თორემ, მაგრამ არის ერთი ფაქტები, რა თუ კი ამოიტან დარგონაციის ვიდეო კამერების ჩანაწერს ამოყურეო არგონაციის ხელის გარხნის. მან დაშკარა ჩანს, რომ ეგ გამგებლების მანქნები, უშუალოდ გამგებლების სტანდარტებით ყოველდღიურად ჩელი შავიდან კამერები кайხანია დარწმუნებული ვარ და მე ხლა მე შემიძლია რა 3 დღის უკან არისო, ეგ ყოლა უკვე შეიძლება რომ გაანადგურეს. რა მოხდა? ანუ ფულის დარგება სად მიმდინარეობდა? აი ქვე შტაბში. სად იყო ეგ შტაბი? ცხელის ქარხანის ტერიტორიაზე. ო საიდუ მოსტაბი შენობაში. არა ლეგალური შტაბი ხო ეს? Ну, როგორც ესე ოფიციალურად არცად არ იყო გაფორმებული, რა ის ყველა ნაციონალური მოძრაობის წერმა იცოდა, რომ ეგ შტაბი არსებობდა. და მოდიოდნენ ადამიანები და იღებდნენ შავფულს, ხო? დიახ. და შენ ამის შესახებ მქონდა ინფორმაცია, იმიტომ რომ იქ გინახავს და მე უშუალოდ ხედავდი ამას. კარგი. ეს რაც შეეხება შავფულს, დაახლოებით რა თანხებზეა ლაპარაკი? თანხები ძალიან დიდია, მანდ ხელფასები იყო კოორდინატორების, აქტივისტების, შტაბის წევრების, შემდეგ თბილისში ხალხის ჩამოყვანის შეხვედრებზე ეს შეიძლებაოდა, ხო? ორჯერ იყო ამ არჩევნების პერიოდში, ბოლო დროს. რამდენი ჩამოიყვანეს? ბოლო შეხვედრაზე, რომელიც სტადიონზე გამართა 6000 კაცის. და თითოს ფული გადაუხადეს? არ ამგონია. არა, უშუალოდ თითოსთვის არ გადაუხდით, მაგრამ ან კვების თანხები იყო, ტრანსპორტირების თანხები იყო, რაც 6000 ადამიანზე ძალიან დიდი თანხა შეიძლება. ზუგდიდში, ეს პრეზიდენტი მიდიოდა ამ დროსაც ახსენდა. კი, იყო ტრანსპორტირების ორგანიზება. კარგი, ეს რა შეეხება ამას? კიდევ პრობაციონერებზე მიდიოდა? პრობაციონერებზე იყო სიების დამუშავება, ესე იგი თითოეული შტაბი აგზავნიდა ჩვენთან თავიანთ მონაცემებს, რომელსაც ვაჯამებდით. ამ მონაცემებს უშუალოდ ზადაგოროზიას გადავცემდით, ეგ მეილის საშუალებით ჩვენგან არცთან არ იგზავნებოდა ჩვენ. და რას უშუალოდ ამ სიას გოროზია? გოროზიას სავარაუდოდ კი ესეა, რომ მოქონდა თბილისში, რომელსაც უთანხმდა უმაღლეს ხელზე, ვისაც საშუალება ჰქონდა უკვე და ეს ფაქტია, რომ მარიამის დღესასწაულზე ეს ხალხი განთავისუფლდა და პრობაციას მოეხსნა. ყველა? ყველა არა, მან ციები თავიდან დაიწყო თითოეულმა 30-40 ადამიანმა მოგვატა და მეორე ოთახზე ბოლოს შეთანხმდნენ ისე, რომ იყო ბლოკები 3 ხუთეულის, პირველი ხუთეული, მეორე ხუთეული, მესამე ხუთეული პრობაციონერებზე. ანუ პრობაციონერთან მიდიოდნენ, ეუბნებოდნენ, რომ შემოხაზე ხუთიანი და მოგიხსნე პრობაციის პირობიც და ამაზე თანხმდებოდნენ და შემდეგ იხსნებოდა. იხსნებოდა, ესევე იყო ჯარდებულებზე, რომლებიც განთავისუფლდნენ. ჯარდებულებზე რას ლაპარაკობ? განთავისუფლეს პატიმრობით. აა, ანუ მიდიოდნენ წინასწარ, ოჯახს უთანხმებდნენ რომ აიმე გამოუშვებდა ხოლმე. კი, აი ზუსტად იგივენაირი როგორც ჩემ შემთხვევაში მოხდა, რომ ოჯახი. მომ სერიოზულ დანაშაულებზე იყო თუ არა? კი, იყო სერიოზული დანაშაული. კი, მან რაჟავას გადავეცი მე მონაცემები, თქვენთან არტამღია სამწუხარო და მან დარის სახელი და გვარები, მუხლები, პირადი ნომრები, ყველაფერი მითითებდა. ანუ მიდიოდნენ ოჯახში, თხოვდნენ რომ ხმა მიეცა და თავისი ავტორიტეტით დასარგებლა და მე უკვე ათავისუფლებდა. ან თავისუფლებდა. Ну, მაგათ წინას არიცოდნენ, რომ ვინ იყო ისეთი პიროვნება, ვისაც შეეძლო ამის გაკეთება. Ну, წინათ ავტორიტეტი ჰქონდა, ვისაც ხალხი დაყვებოდა და კარუსელში მონაწილეობის მიღებებიც იყვნენ ბლომად, ხო? კი, კარუსელზეც იყო. ჰქონდა ეს გაქვს ეს მონაწილეობა. მაგ ანუ ვიცი რომ ეგეთი რაღაცები კეთდებოდა ესეც პირადი ურთიერთობები მე თვითონ წელს როგორც ხარ არ მოწოლოდი წელს მარტო სამხარეო შტაბში ვიყავი და არჩენის ხო ოფიციალურად არ მევალებოდა მაგრამ სომხური მარაო ხო ასე თქვა იყო მაინც იყო ესე იგი ერთი არის ესე იგი სომხური მარაო მეორე არის ყალბი პირადობის მოწმობები მესამე არის პრობაციონერების და პატიმრების ოჯახების ჩამოვლა და დაშინება ან მოსყიდვა და ასე შემდეგ. უშუალოდ მოსყიდვა თუ მიმდინარეობდა აი რაღაც დაპირებები რაღაც იქვე ფულს გადაცემა. კი, იყო, ესეც დადიოდნენ ჩვენი კოორდინატორები, იყო კარდაკარის პროგრამა, რომელიცაც გამოკითხვები მდებარეობდა და ასევე არკვევდნენ თუ რომელ ოჯახს რა მხრივ შეიძლება და მიდგომოდით, ანუ რის შეპირება შეიძლება და თანხა იყოს. ეს კომპიუტერიზებულად ხდებოდა, ანუ ეს მონაცემები იკრიბებოდა, რომ აი
კოორდინატორი მოდიოდა, ყვებოდა და მე ამას რაღაც ელექტრონულად აგზავნიდით სადმე თუ როგორ. არა, ჩვენთან კოორდინატორები დადიოდნენ ქალაქის შტაბები, ქალაქის შტაბები აგროვდა ინფორმაციას, შემდეგ ელექტრონულად შეჯამებულ ჩვენ გვიგზავნა. ჩვენ მთლიანად სამეგრელოში 9 რეგიონია. Ამ 9 რეგიონის მონაცემები დავაჯამებდით და ვაგზავნიდით შემდეგ იმას. ეს თემასაუბრები გოროზიას მეილები და სხვა რაღაცები არსებობს და შენ გაქვს ფლიანი ბაზა მაქვს, რაც მიმოწერა მიმდინარეობდა ორთანახევრის განმავლობაში, რაც არჩევნების შტაბებში. ვის და ვის შორის? ფლიანად რაიონულ შტაბებს და ჩვენ შორის და ჩვენ და თბილისის შორის. ანუ ჩვენში იგულისხმება რეგიონალური შტაბი. ანუ გოროზია რაც წერს თბილისს, ესეც გაქვს და რა წერენ? თითად რა იკვეთება? ანუ იყო თუ არა რაღაცნაირი შიში იმისა, რომ შეიძლება წავაგოთ, ან ითხოვდა თუ არა ისეთ რაღაცებს, რაც დამატებითად იყოს საჭირო? არა, პირადად მე არჩევნებზე პირველი რიცხვის სადღაც 6 საათამდე ექშეში არ შემიმჩნევია. აი მაგის 6 საათის მერე უკვე შეში გაჩნდა. 6 საათამდე იყო მოგების განცდა, ხო? და როგორ შეატყე, აი 6 საათს მერე რა მოხდა? დაიწყეს ლაპარაკი. ნუ უკვე დაიწყო ლაპარაკი, აფორიაქებაში უბნებზე გადარეკვა, რა ხდებოდა, რატო იყო ესე. კონკრეტულად იმ დღეს თუ გაყალბდა, აი გაყალბების იმ დღევანდელი ბრძანებების შესახებ თუ იცი, აი მოდი ახლა აქ მეტად დაუგრძოთ და ასე შემდეგ ეს. კი, უშუალოდ აი გაყალბება რა თქმა უნდა იმ დღეს ხდებოდა, მანამდე მთელი სქემა მზადდებოდა და იმ დღეს მე ვალეობა მყავდა 18 ოპერატორი გოგონა, რომლებიც იჯდნენ საინფორმაციო ცენტრის დავარქმევთ ეს ერთოთახში, სადაც თხილის ქარხანაშივე იყო, სამეგრელოში არის 375 უბანი საარჩევნო, 375-ვე უბნი. ფლიანად სამეგრელოში. ხო. სვანეთის ჩათვლით. კი ბატონო. ყველა უბნიდან 375 უბნიდან იკრიბებოდა მონაცემები, ანუ ჩვენი კოორდინატორები იდგნენ ყველა უბანზე. რას აკეთებდნენ ეს კოორდინატორები? ეს კოორდინატორები უკვე უშუალოდ იმ დღეს გვაწვდიდნენ ინფორმაციას, თუ რამდენი ადამიანი გამოცხადდა უბანზე. ხო. და სავარაუდოდ რამდენია ჩვენი მომხრე. დამაგას როგორ ფლიდი? ნუ სავარაუდოდ, ალბათ სავარაუდოდ, ისე რომ ხო ჩვენთან ისე პატარა სოფლებია და ყველა ერთმანეთს ისმენს და ერთმანეთს აზრი. ხო, შემდეგ და რა, საგანგაშო სურათი მოდიოდა. ხო, ვამუშავებდით ამ ინფორმაციას და მონიტორზე გამოდიოდა, სადაც უკვე უშუალო ხელმძღვანელობა ის დაგვერდით თავთახში თუ რომელ უბანზე რა შედეგი იყო. აი იმ უბანზე ასე იყო დახვეწილი? ხო. იმ უბანზე, სადაც 60%-ზე ნაკლები იყო შედეგი, წიწდებოდა. შემდეგ მიდიოდა ამ უბანზე გადარეკვა და დირექტორების გაცემა, რომ ცული შედეგია და უნდა ამოქაჩო და ამოქაჩო როგორ მიმდინარეობდა ეს. ანუ გასაგებია პირდაპირ ელექტრონულ რას პროგრამა იყო სპეციალურად დაწერილი. ხო, ჩემი პატარა მონაცემთა ბაზა იყო გაკეთებული, 375 უბანი დიდი ის არა, მაგის დამუშავება. შენ გააკეთე, შენ დაწერე ეს პროგრამებსაც წერ, ხო? კი, პროგრამა. ანუ შენ დაწერე პროგრამა, სადაც მონაცემები რომ მოდიოდა კოორდინატორებისგან, სადაც არ იყო კარგი შედეგი, იქ უკვე ავტომატურად პრობლემა ხდებოდა და იქ რეკავდნენ ავტომატიზებულ რეჟიმში, ხო? კი. თუმცა ამან არ უშველა, მე მგონი, ხო? საბოლოო ჯამში ვერ უშველა. იმიტომ რომ უკვე აღშკარად გამოჩნდა, რომ ხალხის ფაქტორი დაეკარგა, რაც სამეგრელოში გამარჯვების გაყალბება და იმაზე უფრო ძლიერი ძალა ქონდა შიშის ფაქტორს. შენ რატო გადაწყვეტ? ეხლა შენ რასაც წვევი? სიცხის სამართლის დანაშაულებზე ყვები, ხო? და არ გეშინია? იმიტომ რომ როცა შენ მოყევი გაყალბებაზე, საბუთებს ეს მუხლია, ხო? იახ. ნუ იქ ესე არო, თითქოს ყოველთვის უკვე ადრე რაც იყო ექშიჩის ფაქტორი დაიკარგა, აშკარად გამოჩნდა, რომ დღეს საქართველოს მოსახლეობას უკვე მინისტრაფის თავისუფლებისკენ და სრული აქვს, რომ შეიცვალოს თავობა, უკეთესობისკენ იყოს ნორმალური ქვეყანა და მეც რაღაცა იყოს. ამ ყველაფერში ფულს რამდენს იღებდი? ნუ ჩვენთან ახლა როგორც ეს თანხები ხელფასის სახით დიდი არ იყო, იყო მე მთლიანობაში, ჩვენ გადაგვიხადეს საბოლოო ჯამში, ყოველთვიური ხელფასი არ ქონდა, რომ მოვრჩით, ეგ იყო ორ რიცხვში, როცა დაგვემშვიდობდნენ, ორში შტაბის მუშაობა ჩვენ მთლიანად შეჭერდა. ნუ 1500 ლარის ფარგლებში იყო, რაც გადაგვიხადეს. შავად, რა თქმა უნდა. კი, ხელზე ფული იყო ეგ ყველაფერი. და ამ გოგონებს, ამ თელს კოორდინატორებს? არა, გოგონები ეგ არა, ამდენი არა, მაგრამ ყველას რაღაც ერგო, ხო და? უმეტესწილად, ჩვენთან ბევრი არ ვიყავით, 5 ადამიანი ვიყავით შტაბში, ყველას. ნუ რაიონულ შტაბებში როლან ახალაიას დამწმენი ძალა, მეგის ქარდავა და ესეთი ადამიანები იყო, რომლებიც კონკრეტულად აშინებდნენ ხალხს, ხო? კი. უკვე ბოლო პერიოდში ესე იყო, რომ აი მეგის რო გამოჩნდებოდა, იქ უკვე დაშინებაც არ უნდა და ხალხმა იცოდა რა ხდებოდა, თუ მეგისი იქ იყო. მეგისი აღარ არის, წავიდა მეგისი. ნუ ახლა არ არის, მაგრამ სამწუხაროდ მაგ პერიოდში იყო სამეგრელოში და კარგი, გასაგებია, ძალიან დიდი იყო. გასაგებია, კარგია რომ მოყევი ეს ყველაფერი. მე ვიცი რომ დღეს
სასამართლოს დუდიჩი არის, რამდან გაიცვალეთ შენს აღიარებას, მაგრამ ცხადია, რომ შენ სიტყვებზე სერიოზული გამოძიება უნდა დაიწყოს და ისე უნდა მოხდეს, რომ არავინ არ გაბედოს არჩევნების გაყალბება საქართველოში. ხვიჩა ჯორდანია ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის შტაბის ყოფილი წევრი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, ძირეხანში ეკა ბესელია მოგზანდება, ახლა ჩვენ ნახავთ რეკლამას.